მიყვარ ხარ გადაუყვარებლად. გვრძნობ რომ შენს გიყვარვარ და ყველაფერს ჩემთვის აკეთებ. მაგრამ ყველაფერი პირიქით გამოგდის. მე ხომ თავს ბედნიერად გვრძნობდი შენ ასე გეგონა. არასდროს გიკითხავს რა მინდოდა და მე როგორ გვრძნობდი თავს. ყოველთვის შენი აზრი იყო მთავარი და სწორი. არასდროს მქონი არჩევანი სოფლიო. დამოუკიდებლად პროფესიის არჩევაც კი არ შემეძლო. ნათლად მახსოვს ის დღე ჩემი მეგობრები რომ ესწავნა. მათ სახეზე იკითხებოდა სიხარული, რადგან თავად განკარგავდნენ მომავალს. შენი ხათით მასალ გააკეთეს ადამიანი. ჩვენც მსახიობობა გადავწყვეტეთ. არ ვიცი. როგორ გადავწყვეტე? არ ვიცი, საერთოდ რა უნდა ვირჩე და რა უნდა ვქნა. მე კი უმწეო ვიყავი. მიუხედავად დიდი სურვილისა, ვერასდროს გავხდებოდი დიდი სცენის მსახიობი. რაღაც ეს სიტუაცია რა არ ვიცი შესაძლოა. შენ ოთახში შემოხვედი და მისაყვედურე მათ თვალწინ. თავით ამცირებულად ვიგრძენი. მადლობთ, რა შვებით, აბა აიციეთ. ვერ გადაწყვიტა. რატომ? თეატრალურზე ამბობდა, მაგრამ ახლა რაღაც პასიურებს. რა? თეატრალურზე? შენი დიდი ბაბუ ექიმი იყო, მამა ექიმია, მე ექიმი ვარ. შენ კიდე რა მსახიობობა მოგინდა, ვერ გავიგე. მეორეჯერ ეს აღარ გამაგონო. ბავშვებო, ურჩიეთ რაღაცა. კაი, მაგრამ ჩვენ წასვლა. ჯერ რატომ მიდიხართ, მოიცადეთ ცოტა ხანი. კაი, გამომიარეთ ხო? სახლში ოცნების საშუალებაც არ მქონდა. ვერც იმას ვიცმევდი, რაც მე მინდოდა. ჩემი შეხედულებები აქ არავის აინტერესებდა. მეგობრებში თავს უხერხულად გრძნობდი. ჩემი ჩაცმულობის გამო, რადგან მე არასდროს მქონია საშუალება ჩამეცვა როგორც ნამდვილ თინეიჯერს. ალო. ზად ვარ უკვე და გამოვდივარ. ხო, კაი. სალომე. ხო, აი მე რა კარგად გამოიყურები. სად მიდიხარ? მასაუბრებლად. ჩემი სურვილით ვერც მეგობრებს ვირჩევდი. ურთიერთობაზე ბევრ საყვარელ ადამიანს უთხარი ვარი. სალომე. ერთი წუთით ამოდი. ამოდი. და შენ კიდე ვიკაზავ თათამხელა. მიდი არ გავაზა. ძალიან მიჭირს ამ ნაბიჯის გადადგმა. დიდხანს ვფიქრობდი და საბოლოოდ გადავწყვიტე. მე წავედი. ვიცი რომ გული გატკინე.
იმედია ამას ოდეს მე მაპატია. მიყვარხარ და მუდამ შენზე ვიფიქრე. Matter